Leonardo da Vinci-ს გარდაცვალებიდან 500 წლისადმი მიძღვნილ ღონისძიებათა ციკლს საქართველოს ეროვნული მუზეუმიც უერთდება. პროექტი Leonardo Opera Omnia ხვალიდან ერთი თვე დამთვალიერებელს Leonardo-ს ფერწერული ნამუშევრების ციფრული რეპროდუქციების ნახვის საშუალებას მისცემს. საექსპოზიციო სივრცეში მსოფლიოს სხვადასხვა მუზეუმში დაცული Leonardo da Vinci-ს 17 ფერწერული ნამუშევრის რეალური ზომისა და მაღალი რეზოლუციის ციფრული რეპროდუქციების რეპროდუქციებია გამოფენილი. იტალიის საზღვრებს გარეთ მულტიმედიური გამოფენას დამთვალიერებელი პირველად თბილისში იხილავს, შემდეგ კი სხვა ქვეყნებში განაგრძობს მოგზაურობას.